კვიპროსის კლანი იმედგაცრუებულია, აქციებში მილიონზე მეტი დაიხარჯა, შედეგი კი არ ჩანს, კეზერაშვილის ჯოხი ახალგაზრდებზე ტყდება. ერთდღიანი საბაზრო პანიკა დასრულებულია, ლარმა ვარდნა, ქართული ბანკების აქციებმა კი გაუფასურება შეწყვიტა. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს მდგრადი, ერთიანი და ძლიერი. ძლიერი ეკონომიკით და თავისუფალი ხალხით. ასევე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, ჩვენი ქვეყანა იყოს ევროკავშირის წევრი თავისი თვითმყოფადობით და ტრადიციული ქრისტიანული ღირებულებებით, სადაც ქალი ქალობს, კაცი კაცობს, დედას დედა ჰქვია და მამას მამა. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ისეთ საქართველოში, სადაც ჯვარი იქნება არა უბრალოდ მოდის აქსესუარი, არამედ ჩვენი რწმენის უწმინდესი სიმბოლო, ნებისმიერი კონფლიქტი კი მხოლოდ დიალოგის ფორმაში უნდა წყდებოდეს. ეს გახლავთ ციტატა ეკატერინა ხვედელიძე ივანიშვილის განცხადებიდან, რომელიც გამჭვირვალობის კანონს და საზოგადოებაში ის არასწორ ინტერპრეტაციას ეხება. ამ სიტყვებით ქართული ოცნების დამფუძნებლის მეუღლემ როსტომ ცხვედიანის სატელევიზიო მიმართვას უპასუხა. ახლა გთავაზობ სრულად, მოისმინოთ მისი განცხადება. მოგესალმებით ბატონო როსტომ, შეუძლებლად ჩავთვალე, უყურადღებოდ დამეტოვებინა თქვენი ემოციური სატელევიზიო მომართვა ჩემ მიმართ. სამწუხაროდ ვერც მე და ვერც ჩემ მადამ ვერ შევძელით ჩვენი ბავშვობის მოგონებებში აღგვედგინა თქვენთან ურთიერთობის სცენები, მაგრამ თუნდაც ის ფაქტი, რომ თქვენი ცნობდით ჩემს მამას და ბრძანდებით მისი თაობის წარმომადგენელი საშუალებას მაძლევს მოგმართოთ. უდიდეს პატივს მივაგებ თქვენს თაობას. მადლიერების გრძნობით მინდა აღნიშნო, რომ თქვენმა თაობამ ხედავად ბევრი ქარტახილისა შეინარჩუნა ჩვენი საქართველო, ქართული ენა და თვითმყოფადობა. დღეს ეს ჩემი თაობის ვალდებულებაა. თქვენ უკვე ბავშვობიდან იცნიეთ, თუ რას ნიშნავს ომი და ომში დაღუპული გმირების ხსოვნის ტკივილი. თქვენ ასევე კარგად იგრძენით ომის შემდგომი აღდგენის სიმძიმე და მშვიდობის შენარჩუნების სიძნელეები. ცხოვრების ქარტახილმა ეროვნული თვითმყოფადობის შენარჩუნებისთვის გაჩაღებული ბრძოლებიც არ მოგაკლოთ და 2008 წლის ომის ტრაგედიაც გადაგატანინათ. ამდენი ტკივილის და გამოცდილების მქონე თაობას კი დამეთანხმებით გაცილებით მეტი მოეთხოვება, ვიდრე ახალგაზრდა სტუდენტს. ბავშვობიდან კარგად მახსოვს, თუ როგორ ემზადებოდა მამა გეგმური ოპერაციის ჩატარებისთვის. ეს მაგალითი მუდამ თვალწინ მიდგას. სიცოცხლის ბოლომდე ცდილობდა მამა თავისი ცოდნა გაეღრმავებინა და არ კმაყოფილდებოდა არსებული ცოდნით და გამოცდილებით. ეს თქვენი თაობის უნიკალურობაა. შეისწავლო სიღრმისეულად საკითხი, გააკეთო ანალიზი და მხოლოდ ამის საფუძველზე გამოიტანო დასკვნა. სწორედ ასეთი შეხედულება მაძლევს საფუძველს, ვიყო დარწმუნებული იმაში, რომ ეს კანონმდებლობა თქვენ არამარტო წაკითხული, არამედ შესწავლილიც გაქვთ. ამიტომ წარმოუდგენლად მიმაჩნია, არ მოგისმინოთ და არ გკითხოთ გამჭვირვალობის კანონში კერძოდ რომელი პუნქტი არ მოგწონთ და რატომ. მე მზად ვარ შეგახვედროთ სპეციალისტებს თქვენთვის მისაღებ ფორმატში, რომლებთანაც შეძლებთ დისკუსიას და თქვენი შესწორებების შეტანას ან მათი არგუმენტების შემდეგ აზრის შეცვლას. ჩემთვის ძალიან ღირებულია თქვენი და თქვენი თაობის, ისევე როგორც თითოეული მოქალაქის აზრი. დღეს ამ კანონის არასწორმა ინტერპრეტაციამ გამოიწვია საზოგადოების გახლეჩა. ჩემი აზრით კი ნებისმიერი კონფლიქტი მხოლოდ დიალოგის ფორმატში უნდა წყდებოდეს. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველა სამშობლოს სიყვარული გვამოძრავებს. მე პირველ რიგში ვარ მეუღლე, დედა და ბებია და ჩემთვის, ისევე როგორც ნებისმიერი მოქალაქისთვის, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იყოს მშვიდობა ქვეყანაში და ისეთ საქართველოში ვიცხოვროთ, სადაც ქალი ქალობს, კაცი კაცობს, დედას დედა ჰქვია და მამას მამა. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ისეთ საქართველოში, სადაც ჯვარი იქნება არა უბრალოდ მოდის აქსესუარი, არამედ ჩვენი რწმენის უწმინდესი სიმბოლო, ისე როგორც აქამდე იყო საუკუნეების მანძილზე. დღეს, ისევე როგორც 2011 წელს, მე გვერდში უდგავარ ჩემს მეუღლეს და აბსოლუტურად ვიზიარებ მის შეხედულებებს, ვინაიდან ჩემი მეუღლის ინტერესი ყოველთვის სამშობლოს სიყვარულია. ის ყოველთვის იყო და იქნება ჩვენი ქვეყნის ინტერესების, იდენტობის და თვითმყოფადობის დამცველი, ვინაიდან მამული ენა და სარწმუნოება მისი არამარტო გენეტიკური კოდი, არამედ სიცოცხლის არსიც არის. ჩემთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს მდგრადი, ერთიანი და ძლიერი, ძლიერი ეკონომიკით და თავისუფალი ხალხით. ასევე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, ჩვენი ქვეყანა იყოს ევროკავშირის წევრი, თავისი თვითმყოფადობითა და ტრადიციული ქრისტიანული ღირებულებებით. არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ ისეთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა, სადაც დაცული იქნება ადამიანის უფლებები, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, გარანტირებული იქნება ჩვენი რწმენის თავისუფლება ყოველგვარი თავსმოხვეული ფსევდოიდეოლოგიებისგან. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ასეთივე საქართველო გინდათ, კეთილი სურვილებით, მშობლიური სიყვარულით და პატივისცემით. ეკატერინა ხვედელიძე ივანიშვილი.
Kezerashvili's beneficiaries didi kaosia, oligarchy dakharjuli tankhebis da miqebuli shedegis proportsiit ukmaqopiloa da tsolis zmis pirit subsidiaze mqop organizatsiebs tuksavs. Qolze metad natsmozdraobis akhalgazrdulis tsevrebi daichagnen Dmitri Chikhovanma Igor Narmanias da sxeb sheuratsqopats ki miaqena, radgan satanado daraktioroben. Akhla gegma partiebat da NGO-ebat gashlili natsmozdraobis isev gaertianebas gulisqobs, radgan sva gvarad oligarchy sasrul shedegs ver miqebs. Sored amitom jer Kezerashvili's beneficiary party ebis tsenaze ertad gamovidnen, kholo shemdeg ki mati mokavshire organizatsiebtan didi tatpiri gamartes, igegmeba prezentatsia, sadats gaertianebuli iknebian rogorts politikuri partiebis tsarmomadgenlebi, aseve arasamtavrobo da egrets tsodebuli akhalgazrduli organizatsiebis tsevrebits. Ambobs adasturebs Niko Managadze, romelits imit aguamakhsovda, rom tavs Irakli Qobakhidzis studentat asaghebda da provokatsiebs atsqobda. Akhla uke drois sakitkhia ramdekhanshi tsarmoadgenen Saakashvili's satelitebi ertobis deklaratsias. Natsmozdraobis mtavari gzavnilebi ki zedmitsevnit gaakhmovanes europelma diplomatebma saprotesto sceniidan, gvixsenes vardebis revolutsia da misi ganmeorebis direktivats gasces. Lietuvis sagareo ministrma ki pirdapir ultimatumi tsamoaqena an eurokavshiri an suverenitati orive ertad ar gamovao. Landsbergisis gulaghtilobis shepasebas radikalebi tavs aridebenn kitkvaze, misaghebia tu ara eurokavshirshi gatsevrianebis sanatsul suverenitetis datmoba. Khabeishvili jurnalistze tavdasqmit pasukhobs. Khatia Dekanoidze ministris ტყვის ინგლისურ ვერსიას ითხოვს. Მოლაპარაკების და დიალოგის ჩანაცვლება იმპერატიული მითითებებით მიუღებელია მართველი გუნდისთვის. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ ცალფეხზე დგომა ოპოზიციის სტილია და ამის გამო რჩება შთაბეჭდილება, რომ ოპონენტებს არა ევროკავშირის, არამედ საბჭოთა კავშირის წევრობა სურთ, სადაც ყველაფერს ცენტრი წყვეტდა. სამაგიეროდ ზეიმია ვივამედის პალატაში ევროკავშირის საგარეო მინისტრები გამოსვლას ვარდების რევოლუციის ხსენებით იწყებენ. საქართველო მსოფლიო რუკაზე თავისი საუკეთესო სახით სწორედ ვარდების რევოლუციამ გამოაჩინა. Gaharebuli ამჯარდებული Saakashvili, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორია, რომ ვარდების რევოლუციით არ დაწყებულა, სტუმრებს მართველი გუნდიდან შეახსენეს. რატიონ ათამიშვილი წერს, რომ უცხოელი პოლიტიკოსების მხრიდან უახლესი ისტორიის ამგვარი ინტერპრეტაცია 9 აპრილის გმირების და დამოუკიდებლობის აღდგენის აქტზე ხელმომწერთა შეურაცხყოფაა. Ერთდღიანი საბაზრო პანიკის შემდეგ ეროვნული ვალუტის დასტაბილურების ნიშნები გამოჩნდა, ლარის ვარდნა შეწყდა. ხვალიდან ოფიციალური გაცვლითი კურსი 2 ლარსა და 75 თეთრს შეადგენს, სავაჭრო კურსი, რეალური სავაჭრო კურსი იგულისხმება ბანკებსა და ჯიხურებში 2 ლარი და 78 თეთრის ფარგლებში მერყეობს. განსხვავებით გუშინდელი დღისგან, როცა პანიკის დროს სავაჭრო ობიექტებში დოლარის ფასი 2 ლარსა და 90 თეთრამდეც კი გაიზარდა. დასტაბილურებას ხელი შეუწყო იმან, რომ ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე 60 მილიონი დოლარი გამოიტანა, სეფში ახსნეს, რომ გარდა საბაზრო აჟიოტაჟისა, გუშინ ერთჯერადი მსხვილი ტრანზაქციებიც განხორციელდა, რამაც ეროვნულ ვალუტაზე ჭარბი მოთხოვნა განაპირობა, ხოლო ლარის გაცვლით კურსზე დამატებითი წნეხი შექმნა. ასევე ლონდონის საფონდო ბირჟაზე შეწყდა ქართული ბანკების აქციების ვარდნაც. Საქართველოში ოჯახის სიწმინდის დღე აღინიშნება, მსვლელობა ყველა დიდ ქალაქსა და მუნიციპალიტეტში გაიმართება, პარაკლისი აღევლინება ქაშვეთის ეკლესიაში, შემდეგ კი ლოცვით და კალობით სასულიერო პირები მრევლთან ერთად სამების ტაძრისკენ მსვლელობას დაიწყებენ. მთავრობის გადაწყვეტილებით 17 მაისი უქმედღეთ გამოცხადდა, შეკრებებს უერთდება ქართული ოცნება. უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარეძემ სოციალურ ქსელში დაწერა: ვერავინ უნდა შეძლოს და გაბედოს ერთი მხრივ ჩვენი ქვეყნის მომავალი პროგრესი, განვითარება და მეორე მხრივ ქართული იდენტობა, ოჯახის პატივისცემა, კულტურა, წმენა, ტრადიციები ურთიერთ დაპირისპირებულად წარმოაჩინოს. პირიქით, სწორედ ამაშია ჩვენი სამშობლოს, მისი ეროვნული იდენტობის ღირსეული ევროპული მომავლის, ქვეყნის გამთლიანების, ფიზიკური და სულიერი გადარჩენის გასაღები. სწორედ ამ დღეს კიდევ ერთხელ უნდა დავანახოთ მსოფლიოს, სად რა ღირებულებების მხარეს დგას საქართველო და ქართველი ხალხი. პრემიერი კობახიძე ანკარაშია, ქართულ დელეგაციას პრეზიდენტი ერდოღანი მასპინძლობს. ოფიციალური და საზეიმო დახვედრის ცერემონიის შემდეგ მხარეებმა ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს, სადაც ორი ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ თანამშრომლობაზე ისაუბრეს. პრეზიდენტმა ერდოღანმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პატივისცემა, მზაობა გამოთქვა ახალ ეკონომიკურ პროექტებში ჩართვაზე და საუბარი შეეხო შუა დერეფნის პროექტს. პრემიერ კობახიძის განცხადებით, საქართველო თურქეთთან სტრატეგიულ პარტნიორობას ძალიან ხილდება და ამ ურთიერთობის გასაღმავებლად ყველაფერი კეთდება. ჩვენ გვქონდა საუბარი სხვადასხვა სტრატეგიულ პროექტებზე, რომელიც აკავშირებს ჩვენ ქვეყნებს. ძალიან მნიშვნელოვანია სტრატეგიული თანამშრომლობის შემდგომი განვითარება. ვისაუბრეთ თანამშრომლობის სხვა განზომილებებზეც, განათლების, თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში. რა თქმა უნდა, ამ თანამშრომლობის თითოეულ ასპექტს ანიჭებთ განსაკუთრებულ მნიშვნელობას, განაცხადა პრემიერმა.